რამდენიმე დღის წინ გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ მარტყოფში კაკლის გადამამუშავებელი საწარმო ანიგოზი ოფიციალურად გაიხსნა. უფრო მეტიც, წელს საწარმომ პირველი ნედლეულიც მიიღო ფერმერებისგან და 110 ტონა კაკალი გადაამუშავა. ამ ყველაფერზე უფრო ვრცლად სასაუბროთ შეუმიერთდება ანა ქევხიშვილი, შპს ანიგოზის დამფუძნებელი და ილია თამარაშვილი, სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხართ დილიდან. ილია, პირველი კითხვა თქვენთანვე ექნება. ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ღირებულებათა ჯაჭვზე და იმ ხარისხიანი პროდუქტის შექმნაზე, რასაც რისკენაც უნდა მივდიოდეთ იდეაში ქვეყანა და საბედნიეროდ მივდივართ. მოდი, ეს კომპონენტები გვითხარით უკვე და რა არის მთავარი გამოწვევა ამ მიმართულებით, ესეც რომ ვითხრათ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მშვიდობიან დღეს და დილას უსურვებ. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და დღეს მინდა, რადგან ჩვენთან ერთად ფერმერი არის, რომელიც უკვე კონკრეტული საქმეზე უნდა გვესაუბროს. ორი სიტყვით თქვა ის, რომ ჩვენ იმის რომ შევქმნათ და ვქმნით ქართულ ხარისხიან აგროპროდუქტს, უკვე 8 წელზე მეტი არის ჩვენი სააგენტო ფერმერების ხარდაჭერით და მათი ასე ვთქვათ აქტიურობით ვაშენებთ ასე ვთქვათ ბაღებს. ვიცით რომ თუ არ შევქმნით პირველად პროდუქცია, მას ვერ შევინახავთ, ვერ გადავამუშავებთ და ვერ გავიტანთ ბაზარზე, ვერ ჩავანაცვლოთ იმპორტს. და დღეს აი დღევანდელი მაგალითი რო ავიღოთ, კაკლის გადამამუშავებაზე ვისაუბრებთ, 3300 ჰექტარის თანამედროვე ჯიშის ბაღები შეიქმნა, რომელიც არის ინტენსიური და რომელიც არ იყო აქამდე. ეს არის კონკრეტული კარგი მაგალითი, თუ როგორ შეიძლება პირველად წარმოებაში მოხდეს ბოლო წლების განმავლობაში ინვესტირება, მოგეხსენებათ, ერთ წელიწადში და ორ წელიწადში ნაყოფი არ მოდის, ამას რამოდენიმე წელი ჭირდება, რომ სხვიარობაში შევიდეს, ცოდნაკროვდება და სწორედ აი დღევანდელი მაგალითი გვაჩვენებს იმას, რომ როგორ მიყვა სახელმწიფო, როგორც ბაღის გაშენებაში, ასევე გადამუშავება შეენახვა და გაშრობის კუთხით ინფრასტრუქტურის შექმნაში და როგორ ნაბიჯ-ნაბიჯ ასე ვთქვათ მივდივართ იმპორტის შენაცვლებისკენ და აგროექსპორტის ზრდისკენ. ჩვენ გვაქვს თითოეულ ამ ელემენტში, იქნება ეს ბაღის გაშენება, იქნება შემნახველი თუ გადამამუშავებელი ინფრასტრუქტურა თუ ბაზარზე ზდომის კუთხით ასე ვთქვათ სერტიფიცირება, ბრენდირება. ყველა ამ კომპანიის ჩვენ ვართ საგრანტო პროგრამები წარმოდგენილი. რა არის საგრანტო პროგრამა? ეს არის კაპიტალში, სასტარტო კაპიტალში ბენეფიციარისთვის ასე ვთქვათ პირველადი სტიმულის მიცემა, დახმარება, დაახლოებით ეს მერყეობს 50-70%-ამდე გააჩნია პროგრამას. დანერგილ მოვალში უფრო 70%-სკენ არის გადამამუშავებელ შემნახველი ინფრასტრუქტურის შექმნის, საწარმოების შექმნის კუთხით უფრო 40%-ის ფარგლებში არის აღნიშნული გრანტი და ჩვენ არ დაგუწყვებია ის, რომ პასუხისგებლიანი ქცევა რო გაგვეჩინა ფერმერს, თვითონაც უნდა ასე ვთქვათ დაეხარჯა თანხა ინვესტირების დროს და თუ მას გაუჭირდებოდა ამ თანხის მოძიება, მას შეეძლო და შეუძლია მივიდეს ბანკში, აიღოს სესხი და ჩვენ პირველ წლებში, რაც ყველაზე დიდი ტვირთი არის ფერმერისთვის, მოგვეხსნა წლიური საპროცენტო განაკვეთი და ჩვენ 4 წლის განმავლობაში 11% ფიქსირებულ 11% უსუბსიდირებთ ფერმერებს, რაც საკმაოდ დიდი წილი არის წლიური პროცენტის და დამეთანხმება თითოეული ფერმერი, რომ ამან ძალიან დიდი შეღავათი მისცა. და ჯამში ამ ციკლმა, ასე ვთქვათ, და ხელშეწყობამ წლიდან წლამდე გააჩინა პირველი მიზიდულობა, რომ სოფლად მოხდეს ინვესტირება და შთამბეჭდავია ციფრები, 14000 ჰექტარზე მეტი მრავალწლოვანი ბაღები გავაშენეთ, 250-ზე მეტი ახალი საწარმოა შექმნილი და შეღავათი ნაგოკრედიტი 1000-ზე მეტი გადაიარაღებული არის და უკვე დაახლოებით 100-მდე საწარმოს გავაკეთებინეთ სერტიფიცირება და ბრენდირება, რაც აუცილებელი ნაწილი არის სასოციალურობის კუთხით, მკვლევარობის კუთხით, იმისაც, რომ ვისაუბროთ ესთეს გარეს სივრცე ქვეყნებზე ექსპორტის კუთხით. გასაგებია, მადლობა ილია ამ მომწურავი პასუხისთვის. ანა, თქვენთან მექნება ეხლა კითხვა, როგორ შეიძლება ეს საწარმო, როგორი დახმარება გაწია სახელმწიფომ და რამდენად მნიშვნელოვანია ის როლი, რასაც ეხლა ვთამაშობთ, იმიტომ რომ ნათელი მაგალითი ხართ იმ ღირებულებათა ჯაჭვზე, რომელზეც ძალიან ხშირად ვისაუბრია მე და ილიას პირდაპირ ეთერში თუ ცალკე. ასე რომ მოდი მიგვითხარით ამის შესახებ თქვენს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენი საწარმოს ისტორია იწყება ერთი მცირე ზომის ბაღით, რომელიც ასევე სააგენტოს თანადაფინანსებით და დანერგე მომავლის პროგრამით იწყება. შემდეგ იყო ცნობადობის, ასე ვთქვათ, გაზრდა მიმართულებით. დავინახეთ მზარდი რაოდენობა იმ ფერმერების, რომლებიც ინტერესდებოდნენ კაკლის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ამ კუთხით იყო, ასე ვთქვათ, ბევრი მიზეზი. პროგში ის, რომ მოხმარება ქვეყანაში არის ძალიან დიდი და იმპორტი ხდება დიდი რაოდენობით კაკლის ქვეყანაში, ასევე საერთაშორისო ბაზარზე ჯანსაღი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ინტერესის ზრდასთან ერთად კაკალზე და ნიგოზე მოთხოვნა სულ წლიდან წლამდე არის
არის ძალიან მკვეთრად მზარდი. როდესაც მოხდა ჩვენს მიერ ამ ასე ვთქვათ ბაზრის უფრო დეტალური, უფრო გლობალური შესწავლა, დავინტერესდით და ესე იგი გაგუჩნდა იდეა, დავწერეთ ბიზნეს პროექტი. ეს იყო 2020 წელი, გავაგზავნეთ სააგენტოში შემნახველი და შემნახველი და გადამამუშავებელი საწარმოების პროექტში. მივიღეთ 1 000 000 ლარის ოდენობით შეღავათიანი აგროკრედიტი, მივიღეთ 600 000 ლარის ოდენობით გრანტი და ეს იყო მთავარი ღერძი, რის გარეშეც ეს საწარმო ალბათ ვერ შეიქმნებოდა. თქვენი წარმოდობა 500 ტონა არის, როგორც მე ვიცი, 100-ი გადაამუშავოთ ახლა. ამ წარმოდობის გაზრდას როდის აპირებთ და საექსპორტო ბაზრებისკენ უმიზნებთ, თუ ჯერჯერობით ადგილობრივ ბაზარზე ეცდებით ფეხის დამკვიდრებას? წელს გადაამუშავებული 100 ტონი ჩვენი გეგმა არის, დავაკმაყოფილოთ ადგილობრივი ბაზარი. გვაქვს ესე იგი გეგმა, რომ იმპორტის ჩანაცვლება მოხდეს მინიმუმ 30-40%-ის ოდენობით ამ წელს. მომავალ წელს მოსავლის რაოდენობა ქვეყანაში მინიმუმ გასამმაგდება, ესეც ჩვენი უკოკლების შედეგი არის, იმიტომ რომ ფერმერებმა უფრო დიდი გამოცდილება მიიღეს ცოდნის კუთხით და მოვლის კუთხით, შესაბამისად ხარისხიანი პროდუქტის მოცულობაც გაცილებით დიდი იქნება მომავალ წელს. წელს ჩვენ ვაპირებთ გამოვიყენოთ სააგენტოს მხარდაჭერა ტექნიკური დახმარების კუთხითაც და ავიღოთ ესე იგი თანადაფინანსება საერთაშორისო სტანდარტის, ხარისხის სტანდარტის დანერგვის კუთხითაც, რომელიც იქნება ალბათ მთავარი დამხმარე ძალა, რომელსაც გამოვიყენებთ უკვე საერთაშორისო ბაზარზე, ევროკავშირის ბაზარზე ჩვენი პროდუქტის წარსადგენად. წელს ჩვენ გავაგზავნით ნიმუშები ევროკავშირის ბაზრებზე, რადგან გვინდოდა გაგვეგო, ასე ვთქვათ, ხარისხის კუთხით, როგორი გამოხმაურება იქნებოდა. ძალიან დადებითია გამოხმაურება ორგანოლეპტიკურად, ქართული კაკალი და ქართული ნიგოზი არის ძალიან ახლოს კალიფორნიულ კაკალთან, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პირველი არის ხარისხის კუთხით მსოფლიოში. ასე რომ გონია მომავალ წელს ჩვენ და კიდევ ახალი საწარმოები, რომლებიც ამ სფეროში ასე ვთქვათ მეტება და ამ პროექტის დახმარებითაც ყველანი ერთად შევძლებთ აი ამ საერთაშორისო ბაზარზე გასვლას. მადლობა ანა. ილია, კიდე რა კომპონენტში მოვაძლიერებთ ფერმერებს და როგორ შევუწყობთ ხელს მათ, რომ ბოლოსკენ მივდივართ და შეჯამება რო გავაკეთოთ ეს? ნამდვილად ანამ კარგად ახსენა, ანუ როდესაც ნაბიჯნაბიც ვითარდება, ჯერ ბაღების ასე ვთქვათ კრიტიკული მასა გაშენდა და მიმდინარეობს ჩვენ ვაგზელებს შემდეგ წლებშიც ბაღების ხერხს კაკლის მაგალითს რო დაუბრუნდეთ, ეს თლიანად 95%-ზე მეტი იქნება საექსპორტო პროდუქტი. ეს არის თანამედროვე ჯიშის ბაღები, რომელიც მოთხოვნა არის ასე ვთქვათ საერთაშორისო ბაზრებზე და მე მადლობა მინდა გადავხოთ თუ ფერმერს დამშთოში ანას იმისთვის, რომ ჩვენ იმითა შევქმნით ასეთი მექანიზმი, რომ ფერმერი ყოფილიყო პროაქტიული, ფერმერი ყოფილიყო დრაივერი და ასე ვთქვათ ჩვენ მექანიზმები მიგოცა, ხოლო მას იდეა აიღო, დაეჯერებინა ამის და ასე ვთქვათ გაეგზელებინა და ჩვენ ვხედავთ იმას, რომ თუ შევქმნით სანდლეულობაზა და წინან წლამდე პროდუქტიულობა გაიზრდება, ანამ ახსენა და ჩვენ საინფორმაციო კამპანიებს გავაკეთებთ, თუ ჩვენ ბენეფიციართან მივალთ და ერთგვარ მასტერ კლასებს ჩავატარებთ იმ ინფორმაციის მისაწოდებლად, თუ იმისთვის, რომ მოხდეს მის შენახვა და გადამუშავება პირობითად 48 საათში უნდა მოხდეს მისი მიტანა ქარხანაში, საწარმოში, იმისთვის, რომ შემდგომის ხარისხიანად დამუშავდეს და საექსპორტო ბაზარზე გავიდეს, ჩვენ ინფორმაციულ კამპანიებს გავაკეთებთ, თუ ბენეფიციარს, ვისაც თავის საკუთარი გადამამუშავებელი არ ექნება, ეცოდინება თუ რა ტექნოლოგიები უნდა დაიცვას იმისაც, რომ ეს ასე ვთქვათ კაკალი იყოს მოთხოვნადი და რაც ანამახსენა, ჩვენ ვაგრძელებთ დავეხმაროთ და ციკლი შევკრათ და ბოლომდე ასე ვთქვათ მივიყვანოთ ფერმერი, დავეხმაროთ სერტიფიცირებაში, ასევე დავეხმაროთ ბრენდირებაში, ასევე ის ყველაფერი. გულისხმობს იმ სერტიფიკატების აღებას პირობითად, რომელ ბაზრებზეც ასე ვთქვათ ფერმერი მეზარმე გადაწყვეტს გასვლას, პირობითად თუ ევროპის ბაზარზე არის სამი სერტიფიკატის აღება, ეს შეიძლება იყოს ISO, შეიძლება BRC იყოს, შეიძლება იყოს ხალხი, ანუ სხვადასხვა ტიპის სერტიფიკატების ნაწილზე. ბრენდინგის ნაწილი გულისხმობს თლიანი სტრატეგიის შექმნას, ასე ვთქვათ, ქირავს ფერმერი კომპანიას, ხოლო ჩვენ 70% არა უმეტეს 15 000 ლარისა შევდივართ დაფინანსებაში, ანუ გადავცემთ საჩუქროთ ამ თანხას იმისთვის, რომ ჩამოიყალიბოს ლოგო, ასე ვთქვათ, ჩამოიყალიბოს თავისი მისია და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, ფილოსოფია ბრენდის იმისთვის, რომ პოზიციონირება მოხდეს და პირობითად, როდესაც ჩვენ შევდივართ და ამა თუ იმ პროდუქტს იქნება ეს უცხოური თუ ადგილობრივი ცნოთ, აი დაახლოებით 100 დონეზე იყოს, რომ ანიგოზის მიერ წარმოებული პროდუქცია, ასე ვთქვათ, არის ხარისხიანი და ბრენდიც იყოს მიკვლევადი და არ მხოლოდ ხარისხიანი მიკვლევადი, როგორც ადგილობრივზე, ეს ცხადია უკვე ფერმერის გადაწყვეტლება, თუმცა ჩვენ ვქმნით ამის შესაძლებლობას და ჯამში, აი თლიანობაში ეს პროგრამები გრძელდება. ეს მაგალითი იყო კაკლის შემთხვევაში, ჩვენ აი 14000 ჰექტარზე რაც დანარგებმავით გავაშენეთ, ყველა კულტურა არის საექსპორტო პოტენციალის და მინდა გითხრათ, როცა პროგრამები დაიწყეს, ჩვენ ასე ვთქვათ 750 მილიონიანი ნეგატიური ბალანსი ქონდა იმპორტსა და ექსპორტს შორის, აგრო
სასუსათო ექსპორტს გულისხმობთ, ჩვენ 250 მილიონამდე ჩამოვწიეთ და წელს ვარაუდობთ, რომ 1 მილიარდ 100 მილიონამდე იქნება ჩვენი აგროსასუსათო ექსპორტი, რაც კიდევ უფრო შეამცირებს, ანუ აგროიმპორტი არ იზრდება, იზრდება აგროსასუსათო ექსპორტი და მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, საწარმოებით და მსგავსი ტიპის მიდგომით ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ შემდეგ წლებში ნეტო ექსპორტიორები გავხდებით და ჩვენი აგროსასუსათო ექსპორტი გადააჭარბებს იმპორტს და იმპორტი, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად ჩანაცვლდება, რაც ანაც დამეთანხმება, ამათაც დაგეგმილი აქვს დაახლოებით რამდენი პროცენტს ვარაუდობთ? ოღონდ ვფიქრობ, რომ აი ჩვენ და კიდევ დამატებით ახალი საწარმოები სრულად შევძლებთ კაკლის იმპორტის ჩანაცვლებას, რაც აი ვფიქრობ, რომ ძალიან ნათელი მაგალითი არის, როგორ შეიძლება ჩაანაცვლო იმპორტი და გაზარდო აგროსასუსათო ექსპორტი. დიდი მადლობა მეგობრებო სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო და ყოველთვის გამოყვები და თანმიმდევრული ვიქნებით, თქვენს ხაზს დაგიჭერთ ყველაფერში, მათ შორის თქვენს და ნებისმიერ ფერმერს. ასეთი იყო დღევანდელი ბიზნეს პარტნიორი. დღეს აუცილებლად უნდა უყუროთ 22 საათზე საქართველოს პირველ ახს, რადგან თქვენ გელოდება Shark Tank საქართველოს უკვე მესამე ეპიზოდი. მინდა ყველას გისურვოთ მშვიდობიანი და წარმატებული დღე.